მოგესალმებით. დღევანდელი ბლოგი არც კორუფციას არ ეხება და არც ვინმეს ცუდად დაწინაურებას. დღეს არც მეტი, არც ნაკლები ბავშვებით ვაჭრობის შესახებ მოგიყვებით. უმძიმესი დანაშაულის შესახებ, რომელიც ქართულმა ოცნებამ ბიზნესად გაიხადა. საბუთების გაყალბების გზით საქართველოდან უცხოელ მამაკაცებს უკანონოდ გააყვანინეს მუღალაშვილის, ვონღაძის, ჯავაშვილის და სხვა სუროგატი დედების მიერ გაჩენილი ბავშვები. გაყალბებული დაბადების მოწმობები გაცემულია იუსტიციის სამინისტროს სერვისების განვითარების სააგენტოდან. ხელისუფლებაში მჯდომი ქართული ოცნების სპეცსამსახურის პროპაგანდონი მეტყვის, რომ ამ ყველაფრის ფაქტები არ გამაჩნია და ეს ჩემი მორიგის ღაპარია. მაგრამ სიმართლეს აქვს ისეთი თვისება, რომელიც ყველანაირ წინაღობას ანგრევს, თუ რა თქმა უნდა ის სიმართლეა. და თქვენ მე საჯაროდ საპარლამენტო სხდომის ჩანაწერს გთავაზობთ, სადაც ჩემი სიმართლე უფრო მძიმეა ვიდრე ვინმეს ტყუილი, რომელიც ხელისუფლების გაправებით არის ინსპირირებული. თქვენ ბრძანდებით ამჟამად თავარი პროკურორის მოადგილე და მე ვფიქრობ, რომ ეს თანამდებობა დიდად არ განსხვავდება თავარი პროკურორის თანამდებობისგან და მე ვფიქრობ, რომ თუ თქვენი თავარი პროკურორობის მოადგილის პირობებში არ კეთდებოდა არაფერი, არც თქვენი თავარი პროკურორობის დროს ალბათ არაფერი არ გაკეთდებოდა. თუმცა ვისურვებდი, რომ ვწდებოდე. ეხლა რაც შეეხება შეკითხვებს, პირველ რიგში მე მაქვს შეკითხვა ჩვილების საქმესთან დაკავშირებით. ძალიან მოკლე შესავალს გავაკეთებ, რა საქმეს ეხება, რომ საზოგადოებამ იცოდეს, რომ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე ჩვილი ბავშვების ყალბი დოკუმენტებით საზღვარზე გადაყვანის თაობაზე. აქ არის კონკრეტული ფაქტები, კონკრეტული დოკუმენტები ჩავაბარეთ პროკურატურას, ვისი გაჩენილი იყო ეს ბავშვები. თუ ვინ გააყალბა დოკუმენტები, ამაზე უკვე არსებობს პროკურორ შალვა ცერცვაძის დადგენილება, 362 მუხლით მიმდინარეობდა გამოძიება დოკუმენტების გაყალბების ფაქტზე. თუმცა შემდეგ ხელახლა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე უკვე საზღვარზე ამყალბი დოკუმენტებით გადაყვანის ფაქტებზე და აქედან გამომდინარე თავისთავად ორგანიზატორების საზღვარზე გადაყვანის არიან იგივე პირები, ვინც გააყალბა დოკუმენტები. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ პროკურატურას გააჩნია ყველა მტკიცებულება, დღემდე საქმე ბოლოში არ გასულა. მე პირველ რიგში მაინტერესებდა თქვენგან რა მტკიცებულება გაკლიათ ამ საქმესთან დაკავშირებით. მე გარწმუნებთ, რომ ვერასოდეს ვერ დამისახელებთ, იმიტომ რომ მტკიცებულებები ყველა მოპოვებულია და არ არსებობს მტკიცებულება, რომელსაც თქვენ შეძლებთ საზოგადოების წინაშე დაასახელოთ, რომ ამის გამო ხდება ბრალის წარდგენის გადადება. მე მოვიკითხე ეს საქმე, მე დავავალე და როგორც მე ვიცი, ქალაქის პროკურატურიდან დაწყებული გენინსპექციი დამთავრებული, თქვენთან მოხდა შეხვედრები რამოდენიმეჯერ. მე ასევე დავავალე პირადად, რომ დაეჩქარებინათ ამ საქმეების გამოძიება მაქსიმალურად. თუმცა მე, ვინაიდან ეს საქმე ჩემს საკურატურო სფეროში არ შემოდის, ესე რომ ვთქვათ, დეტალურად არ გამივლია ეს საქმე. როგორც რასაც ხედავრო, ეს დიდი შეცდომა იყო ჩემი მხრიდან. ბატონო ირაკლი, მე მიდაგთხოვოთ ასეთი რამ, მოდით, რადგან თქვენ დღეს უბრალოდ არ შეგიძლიათ არსებითად ამაზე პასუხის გაცემა, ჩათვალოთ, რომ ეს არის კომიტეტის მხრიდან დასმული შეკითხვა და თქვენი პროკურორი, მთავარი პროკურორი დარჩევის შემთხვევაში უკვე ველოდებით თქვენგან პასუხს არსებითად ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ კითხვის ნიშნები აღარ დაგვრჩეს. კი ბატონო, მე მზადა ვარ, რა თქმა უნდა, რომ ძალიან დეტალურად გავცეთ პასუხი ამ კითხვას, რა მტკიცებულებები არის, რა ფაქტები იქნა გამოძიებული იმ სისხლის სამართლის ფარგლებში და ასევე, როგორც აღნიშნე, პირადად მზადა ვარ მოვისმინო ქალბატონი თამარისგან ის პრეტენზიები, რაც გააჩნია პროკურატურის და სხვა სამართალდამცავი ორგანოების მიმართ. დიახ, თქვენ არ გელანდებათ შეკითხვის ადრესატი საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში დღევანდელი მთავარი პროკურორი, ანუ ივანიშვილის პირადი მცველი ირაკლი შოთაძეა. საუბარი მიდის ქართული სისხლით ვაჭრობის შესახებ, ჩვილებით ვაჭრობის შესახებ, რომელსაც ქართული ოცნება ეწევა. დიახ, ირაკლი შოთაძე აღიარებს საკუთარ დანაშაულს, ხოლო შეკითხვის დამსმელი თამარ ხაჭაპურიძეა, რომელსაც 2018 წელს დიდმა ბრიტანეთმა პოლიტიკური დევნილის სტატუსი მიანიჭა, თუმცა მასზე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით.
ეხლა კი დაუბრუნდეთ იმ კრიმინალურ ორგანიზაციებს, რომლებიც ქართულ ოცნებასთან კოლაბორაციონიზმში ახდენენ ქართველი ბავშვების საზღვარზე გაყვანას და მათი ვაჭრობით ფულის შოვნას. ბილიში ბახტრიონის ქუჩაზე წლებია ფუნქციონირებს სააგენტო New Life Georgia. ეს არის იმ სოფლიო ქსელის სათაო ოფისი, რომელსაც აქვს 7 ფილიალი სხვადასხვა ქვეყანაში და უცხოელ ჰომოსექსუალებს სთავაზობს ქართველი დონორებისა და სუროგატების მეშვეობით ქართველი ბავშვების ჩასახვას და ამა თუ იმ ქვეყანაში გაყვანას. სააგენტოს დამფუძნებელი დღეს უკვე მილიონერია. გადაშენების პირას მყოფი ერი და მერში მაცხოვრებელი ქართველი ხორცის დილერი, სისხლის და ხორცის დილერი თურმე დღეს მილიონერია. პოსკრიპტუმ ახლა პირველი გიჩვენებ სუროგატ დედას, რომელიც გეიწყვილისათვის ბავშვს აჩენს. თითოეული სუროგატი ემბრიონის გამოზრდისა და გაჩენის სანაცვლოდ საშუალოდ $10,000 იღებს. სამივე შუამავალი უშვილო წყვილებთან მარიამ კოკონაშვილია. ლალი გოგინაშვილი ბავშვს ამერიკელი ერთქესიანი წყვილისთვის გააჩენს. მომავალ მშობლებს ჯერ კარგად არიცნობს, ორივე სახელიც არიცის. ერთის ვიცი, რომ მაიკლი არის. და მეორე ვეღარ გამიხსენებია. საქართველოში გეებისა და ლესბოსელების ქორწინება არ არის ნებადართული, მაგრამ მარიამ კუკუნაშვილი სუროგატ დედებთან უკვე საქართველოში მცხოვრებ ერთქესიან წყვილებსაც აკავშირებს. საქართველოში არიან ქართველებიც, არიან როგორც ერთქესიანი წყვილები, ასევე იყო შემთხვევა, ორი შემთხვევა იყო ტრანსგენდერი პაციენტის და ვეხმარებით, რა თქმა უნდა, მათაც. ცოტა არ იყო სამხელასი თავხედეს. ერთი ადამიანი მარტო ვერ გაბედავს, რომ ეს კანონის საფუძველზე არ ხდებოდეს. ისმის კითხვა, რამდენად სამართლიანია კანონი, ან ვინ ქმნის კანონს. ან თუ თავად აღიარებთ, რომ ასეთი ადამიანები, ეგრეთ წოდებული ტრანსგენდერები, პაციენტები არიან, მაშინ რა შეეხმარებით იმაში, რომ ავადმყოფმა ადამიანებმა ახალი სიცოცხლე გააუბედურონ? რა იცვლება ბავშვისთვის, როცა ის იზრდება არა ქალისა და მამაკაცის, არამედ ორი მამაკაცის ან ორი ქალის ოჯახში? ჩატარდა უამრავი ფსიქოლოგიური კვლევები და დადგინდა, რომ არანაირი განსხვავება ან რაიმე ისეთი უარყოფითი მომენტები, რისი ეჭვიც იყო ან ყოფილა საზოგადოების მხრიდან, ასეთ ბავშვებში არ არსებობს. ოჯახის ფორმულა არის სამწევროვანი: დედა, მამა და შვილი. ბიჭი თუ იზრდება მამაკაც გომოსექსუალების ოჯახში, ბუნებრივია იმის გამო, რომ მას აღრევა ექნება, ვინ არის დედა ან ვინ არის მამა და ასე შემდეგ, მას აღრევა ექნება საერთოდ ცხოვრებაში ვისთან რა ურთიერთობა დაამყარეს, და დაამყარეს ისევ აღრეულ ურთიერთობას, ანუ გომოსექსუალურს. ლალი გოგინაშვილი მზად არის ამერიკელი გეი წყვილის შემდეგ სხვა უშვილო ოჯახებსაც მოემსახუროს. აღნიშნულ საკითხზე ჩემი ორგანიზაცია და მისი წევრები არაერთხელ სვამდნენ შეკითხვებს საპარლამენტო ტრიბუნიდან. ერთ-ერთ მაგალითს სწორედ ახლა განახებთ. ერმილე ნემსაძე, ომის ვეტერანი, შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი, არასამთავრობო ორგანიზაცია. ნუ ახლა რაში არის საქმე? ეცეთ გასაგები არის ეს ნებათა ღელვა, რაც ამ დარბაზში ხდება და ყველაფერს აქვს თავისი საფუძველი. გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი ეწინააღმდეგება ქართულ კავკასიურ მენტალობას და ცნობიერებას, ასევე ეწინააღმდეგება ყველა რელიგიას, რომელიც საქართველოში არსებობს. და ეს რელიგია 86% ქრისტიანულია და დანარჩენი მუსულმანურია, თუ ასე შემდეგ, არ აქვს მნიშვნელობა. არც ერთი რელიგიისთვის მიღებულია. ანუ ეს არის აბსოლუტურად საზოგადოებისთვის, როგორც სულიერ გრძნობაში, ისე მენტალობაში დაუშვებელი. ახლა რაც შეეხება მეორე ამბავს, რატომღაც როდესაც ამ თემაზე საუბრობენ, არავინ არ ამბობს რეალურ პრობლემას. და რეალური პრობლემა არის კიდე სხვა რაღაცაში, აი თქოს რომ ფსიქოდეგრადირება გაკეთდა ბავშვებს. უფრო უარესად არის ქალბატონო სოფიას საქმე და ერთი წუთით ვითხოვ თქვენ ყურადღებას ჩვენ ქვეყანაში ამ საკითხს. არც არავინ იკვლევდა არასდროს და არც არავინ გამოიკვლევს. მე მინდა უბრალოდ ეს არის სპეციალურად ავიღე დასავლეთის ქვეყნების დამოკიდებულება ამ ყველაფერთან დაკავშირებით. 1980 წელს დაიშვა, რო ვთქვათ, ნორმად დაიშვა მსოფლიო სამედიცინო ორგანიზაციიდან ჰომოსექსუალიზმი. მანამდე, ესე იგი, თურმე იყო დაავადება და იმის შემდეგ არ არის.
სინამდვილეში რეალობა გვასწავლის ჩვენ სულ სხვა რაღაცას, აბსოლუტურად სულ სხვა რაღაცას. ამ ადამიანების მიმართ LGBT თემზე მაქვს მე საუბარი. გერმანია, ავსტრია, ლიტვა, ლუქსემბურგი, ჰოლანდია, სლოვენია, ხორვატია, შვეიცარია, ბელგია, ქვეყნებში სადაც დაკანონებული არის ჰომოსექსუალიზმი. მოქმედებს სამუდამო აკრძალვა მათ მიერ სისხლის ჩაბარების, სპერმის, გულის და სხვა ორგანოების დონორობაზე. ასევე ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც 1977 წლიდან მოქმედებდა აკრძალვა, სამუდამო აკრძალვა მოქმედებდა. 2014 წელს, როგორც მსოფლიო LGBT ლობმა მოახდინა ცვლილება იქაც, თუმცა ამერიკის შეერთებულ შტატებში და კანადაში სავალდებულო არის 5 წელი არ ქონდეთ ამ ხალხს ერთმანეთთან კონტაქტი, რომ მათი სისხლის ჩაბარება მოხდეს. იმიტომ რომ ანომალიას, რომელსაც შეიცავს მათი სისხლი, ეს ჩემ მოგონილი არ არის, ეს არის აღიარებული. საქართველოში მე მინდა გითხრათ, 2014 წელს აი ამ კანონის საფუძველზე მოხდა საჩივრის შეტანა საკონსტიტუციო სასამართლოში და დაშვებული იქნა LGBT თემის მიერ ყოველგვარი პრობლემის გარეშე სისხლის ჩაბარება. რა უბედურების წინაშე დგას ერი, ამაზე ცალკე ვიფიქროთ. აი ამ ქვეყნების ჩამონათვალი. მე ვეყრდნობი ამერიკის შეერთებული შტატების ფსიქიატრიული ასოციაციის კვლევას. ეს არ არის ჩემი მოგონილი. და თუ შეიძლება ორი სიტყვით რა შეეხება ამ ადამიანების სხვა მორალურ მდგომარეობას. ჰომოსექსუალები 6-ჯერ მეტჯერ ახდენენ სუიციდის მცდელობას ვიდრე ნორმალური ჰეტეროსექსუალური ადამიანები. 78% ჰომოსექსუალი იტანჯება მარტოობით და თვლიან თავს ბევრად მეტი უბედურად ვიდრე ჩვეულებრივი ჰეტეროსექსუალი ადამიანები. 2000 ლესბოსელის კვლევამ გამოაჩინა, რომ მათი 75% წელიწადში ერთხელ მიმართავს ფსიქიატრს დახმარებისთვის. ჰომოსექსუალებს სიცოცხლის მანძილზე გააჩნიათ 100-დან 500-მდე პარტნიორი და მათ 15%-ს 1000-ზე მეტი. გამოკვლეულ ჰომოსექსუალისტთა 79%-მა, რომელსაც შეეკითხეს, ვინ არიან ეს ხალხი თქვენი პარტნიორები, მათმა 79%-მა უპასუხა, რომ ეს ხალხი არიან უცნობები და ქუჩაში გამლელები, უნახავთ სიცოცხლეში ერთხელ. ჰოლანდიაში, სადაც ერთი წამი ვამთავრებ. ჰოლანდიაში, სადაც მაცალეთ სიტყვა მე არანაირ დისკრიმინაციას არ მართავ, თუ შეიძლება არ მიხსენები არაფერი მაცალეთ. ერთი წუთი, რა კვლევებია მოგაწვდით? ეს არის ფსიქიატრიული ასოციაციის კვლევები და სამედიცინო კვლევები. ერთი წუთი აქაა პარლამენტი, სადაც უნდა ითქვას. და ერთი წუთი. ჰოლანდიაში მხოლოდ და მხოლოდ 2% აქვს ლეგალიზებული ესა მითი, რომ მათ უნდათ ოჯახის შექმნა, რომ ეს ხალხი არიან გაყრილები. ამას წერს ილინოისის შტატის უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მარტინ ვაინბერი, თუ შეიძლება ნუ შევედარებით ამ ადამიანს ცოდნაში. ახლა რაც შეეხება ჩვენ დამოკიდებულებას, ამას არც ერთი ტელევიზია, არც ერთი პარლამენტარი არასდროს არ აშუქებს და მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა. 150-მა პარლამენტარმა, რომელსაც ჩრდილოკორეული ერთსულოვნებით მიცა ამ კანონს ხმა, მე მინდა უთხრა, რომ არც ერთ ისინი კაცები არ არიან, არც ერთ სამშობლო არ უყარს და მათი წინაპრები საფლავში გადაბრუნდებიან. და მინდა კიდე ერთი რაღაცა უთხრა, ვინც ამას ნორმად თვლის, თუ შეიძლება გამცეს პასუხი, მათი მშობლები LGBT-ები არიან? და ისე გაჩნდნენ? არ გვინდა რა ესე არ. მაგრამ ვინც კი გაბედა, ხმა მოეღო ქვეყნის გაუბედურებაზე, ქართული სისხლითა და ხორცით ვაჭრობის წინააღმდეგ ვინც წავიდა, პირველი ის იმსხვერპლეს, რათა მათთვის ხელი არავის შეეშალა. ქალბატონი თამარ ხაჭაპურიძე მის მეუღლესთან ერთად საბჭოთა კავშირული მეთოდით ქვეყნიდან განდევნეს უმძიმესი რეპრესიის ფონზე. თამარ ხაჭაპურიძე: მე და ჩემი მეუღლე დაგვაპატიმრეს ღამის 2 საათზე მოულოდნელად, ცირეწლოვანი შვილების თვალწინ, როგორც ეს ახასიათებთ რეპრესიულ რეჟიმებს. ჩვენი დაპატიმრების მიზანი იყო ჩემი გაჩუმება. ეს იყო ერთობლივი გადაწყვეტილება ხელისუფლების, რომლის უკანონო ქმედებებზეც სოციალურ ვიდეორგოლებს უშვებდი ტელევიზიებით. თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის, რომელმაც სხეულის დაზიანება მიაყენა ჩემს არასრულწლოვან შვილს და სურდა ამ ფაქტის დაფარვა, და მთავარი პროკურორის, რომელიც მისი არჩევის დღეს პარლამენტის ტრიბუნიდან გავაკრიტიკე. ხოლო ჩვენ ადამიანებმა, რომლებმაც ქვეყანაში ერის ღირებულებებს მხარი დაუჭირეთ, მის გზას მიგვაწიეს, ანუ იძულებული გავხვდეს ქვეყანა დაგვეტოვებია. რა თქმა უნდა, ეს ასე მშრალად არ მომხდარა და ეს რეპრესია იმდენად რთულია
ამას ვერანაირი სატელევიზიო ინტერვიუ ვერ გადმოსცემს, როგორც ჩვენი, ისე ქალბატონი თამარის და მისი მეუღლის შემთხვევაში. მაგრამ ეს ფაქტია. ქართული ოცნების ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს. თავდასხმის, მკვლელობის, დაპატიმრების, დევნის, სიტყვიერი მუქარის, თუ სხვა კრიმინალური ელემენტების ჩართულობით რათა მიაღწიოს საკუთარ მიზანს, რომ მათ თავიანთი ბნელი მიზნების განხორციელებაში ხელი არავინ შეუშალოს. უმთავრესი მიზანი კი ქართველი ერის გაუბედურებაა, მათი სისხლითა და ხორცით ვაჭრობა. პროკურორ შალვა ცერცვაძის დადგენილება, რომელშიც მითითებულია, რომ ნიუ ლაიფ ჯორჯიას თანამშრომლებმა გააყალბეს ჩვილ ბავშვთა დოკუმენტები, არსებობს 2013 წლიდან. დანაშაული დოკუმენტების გაყალბებით არ დამთავრებულა. აღნიშნული ყალბი დოკუმენტებით ბავშვები საზღვარზე იქნენ გადაყვანილი, რასაც ადასტურებენ საზღვრის მონაცემები და სუროგატი დედები. ამრიგად პროკურატურას უტყუარი მტკიცებულებები აქვს ორგანიზებული ჯგუფის მიერ ჩადენილ განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულზე, რომელიც 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სანამდე ქალბატონი თამარის, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის და პოლიტიკური დევნილის საქმის გაცნობას დავიწყებდი, გულწრფელად გეტყვით, რომ კიდევ მეგონა ქართულ ოცნებაში მხოლოდ ცალკეული პირები იყვნენ გარყვნილნი. ის, რომ კოაბიტაციის პერიოდში თინა ხიდაშელმა სამხედრო ბაზაზე მცირეწლოვანი ბავშვების წამების ფაქტი დამალა, მივიჩნევდი, დღემდე მივიჩნევდი, რომ ეს არათუ მთლიანი ქართული ოცნების ნამოქმედარი იყო, არამედ ცალკეული ადამიანების. და ამის შესახებ მე პარლამენტიდანაც ხმამაღლა ვამბობდი. მე წარმოვადგენ შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს, არასამთავრობო ორგანიზაციას. ვარ არაღიარებული ვეტერანი, როგორც ბევრი უამრავი, ზოგი აღიარებული ზის ჩვენ შორის, და უსმენ ქალბატონს, რომელიც სახალხო დამცველის წარმომადგენელია. მე მიკვირს, რას ითხოვთ თქვენ, როცა თქვენს აპარატს აქ საიდუმლო დაშვება. ეს თავისთავად ინფორმაციის დავასრულებთ თუ შეიძლება. ინფორმაციის ისეთ ხარისხულ წდომაზე განაპირობებს, რომელიც პერსონალურ ინფორმაციაზე მეტია. კონკრეტულად სამხედრო ომბუდსმენს, რომელიც შედის თქვენი აპარატის დაქვემდებარებაში და აღნიშნო მინდა, რომ სრული უმაქნისია, როგორც თქვენი აპარატი და არის პოლიტიკური ელემენტი, ბერკეტი და მეტი არაფერი. ასე რომ ჩემთვის ცოტა უცნობია, რა პერსონალურ ინფორმაციას ითხოვთ, როცა არა მარტო ამადროს ხდებოდა წამება, არამედ შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა მცირეწლოვანი ბავშვები გადაიყვანეს საყარაულო შენობაზე და განსამუხტმელში ჩატენეს თავით. უამრავი შემიძლია ესეთი გელაპარაკოთ, უამრავი ჯარისკაცის უკაცრავად დავასრულებ თუ შეიძლება. კარგად იცის თქვენ აპარატში ეს ხელმძღვანელმა პირებმა. უამრავი ჯარისკაცის წერილი შემიძლია წარმოგიდგინოთ, სადაც უდიერ მოპყრობას და თვითმკვლელობამდე მიყვანაზეა საუბარი. მე ჰაერზე არაფერს არ ვლაპარაკობ და ყველაფერზე თქვენ გქონდათ პერსონალურ ინფორმაციაზე მეტი. რეაგირება თქვენ იყონული, თქვენ იცავთ მხოლოდ არატრადიციული მიმართულებების ადამიანებს და წარმოადგენთ უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის ელემენტს, რომელიც მიზანმიმართულად ებრძვის ჩემ ქვეყანაში ტრადიციულ ღირებულებებს. სამწუხაროდ უნდა გითხრათ, რომ საოცრად ვწდებოდი. ეს არის სისტემა უმახინჯესი, რომელსაც 1-2 ბავშვების წამების ფაქტი კი არა, პოლიტიკური მიზნებისთვის ჭურში ჩახრჩობილი ბარბარე რაფალიანცის სიცოცხლე კი არა, არამედ სრულიად საქართველოს გენოფონდი ფეხებზე ჰკიდია და მზად არის, გეიწყვილებს უცხოეთში მთელი საქართველოს ახალგაზრდა თაობა მიყიდოს. ქართული ოცნების სისტემური დამნაშავეები დღეს საქართველოს გენოფონდს ყიდიან და ეს ფაქტია, ეს მტკიცებულებით დადასტურებული შემთხვევაა, რომლის გამსამართლებელიც დღეს საქართველოში არ მოიპოვება. 2014-2015 წლებში საქართველოს ტელევიზიებით ამაოდ გადიოდა სოციალური კლიპი „ჩვილების საქმე“.
მათ არ შესწევთ თავდაცვის უნარი, მათ არ ყავდათ დედები, მათთვის ყალბის აბუთები გაიცა რეესტრიდან. ისინი უკანონოდ გაიყვანეს ქვეყნიდან. 354 პრიმამენტი, ჩვილების საქმე. ამ საქმეში არსებობს კონკრეტული მტკიცებულებები, რომლებიც მიუთითებენ კონკრეტული პირების დანაშაულებრივ ქმედებას. ბავშვების ქვეყნიდან გაყვანას ადასტურებს საზღვარი, მათი საბუთების გაყალბება უკვე ერთი წლის გამოძიებულია. დამნაშავეები არ დაჭირვა. საფრთხის ქვეშ კიდევ ბევრი ბავშვია. კანონი კვლავ არ არის ყველასთვის ერთი. ხოთ ყურადღებით უყუროთ ერთი ოჯახის უბედურებას, რომელმაც გაბედა და ხმა ამოიღო. უყუროთ და დარწმუნდეთ, რომ არ არსებობს ქვეყანაში ღვაწლი, თუნდაც ქალბატონი თამარ ხაჭაპურიძის მეუღლის. ვეტერანობა, ამ ქვეყნისათვის თავგანწირვა და თავდადება, ბრძოლა, ფიზიკური ბრძოლა, როცა ბევრი საკუთარი დედის კაბის კალთის უკან იმალებოდა და დღეს მოსამართლეა. უყურეთ და დარწმუნდით, თუ რა შეიძლება დაემართოს ადამიანს, რომელიც სიმართლეს ლაპარაკობს და მავანთა გასაგონად, ვინც გულგრილად იტყვის, რომ ეს ლაყბობაა. კარგად დაფიქრდეს, თუ რა შეიძლება განვითარდეს ტოტალურ უსამართლობაში სიმართლის მხარდაჭერითა და სიმართლის უბრალო ლაპარაკით. იმ უბრალო ლაპარაკით, რომელშიც თითქოს და ბარეორის თქმით არაფერია. თამარ ხაჭაპურიძე და მისი მეუღლე კახაბერ ხაჩიძე 2016 წლის 27 აგვისტოს დააპატიმრეს. დაპატიმრებამდე ერთი დღით ადრე, 26 აგვისტოს, კურორტ გონიოში, სადაც ისვენებდა თამარ ხაჭაპურიძის ოჯახი, ჩავიდნენ თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე გიორგი მიქაუტაძე, მისი მეუღლე, პროკურატურის მაღალჩინოსანი მაია კვირიკაშვილი და სხვა თანამდებობის პირები. არც ერთი მათგანი არ იმყოფებოდა ოფიციალურ შებულებაში. პირველივე დღეს ისინი რატომღაც თამარ ხაჭაპურიძის გვერდით შეზლონგზე განათავსეს. გიორგი მიქაუტაძე საკმაოდ მოშორებით ცურავდა, მაგრამ ზღვაში გადანერწყვების გამო თამარ ხაჭაპურიძეს დედა შეაგინა. შესაძლოა ეს იყო თამარ ხაჭაპურიძის რეაქციაზე გათვლილი პროვოკაცია, მაგრამ მიქაუტაძის გინება გაიგონა თამარ ხაჭაპურიძის 13 წლის ვაჟმაც, რომელიც შეეცადა დაეცვა დედის ღირსება. ბავშვსა და გიორგი მიქაუტაძეს შორის მოხდა დაპირისპირება. 34 წლის გიორგი მიქაუტაძემ სახის არეში მიაყენა დაზიანება 13 წლის მოზარდს, რამაც გამოიწვია სისხლდენა. თამარ ხაჭაპურიძემ სასწრაფო სამედიცინო დახმარება გამოიძახა. ბავშვს ჩაუტარდა ექსპერტიზა სამხარაულის ეროვნულ ბიუროში. აღიძრა სისხლის სამართლის საქმე არასრულწლოვანი სცემის ფაქტზე, მაგრამ გიორგი მიქაუტაძის თანამდებობრივი უფლებამოსილება ყველა სიმართლეზე ძლიერი აღმოჩნდა. პროკურატურა არც ექსპერტიზის დასკვნას დაელოდა, არც ბავშვის გამოკითხვა ჩაატარა. სრულიად უსაფუძვლოდ იმავე დღეს გადააკვალიფიცირა მუხლი და სასამართლო დადგენილების გარეშე ღამის 2 საათზე ათობით პოლიციელი მოულოდნელად მიადგა სასტუმრო პირამიდას, სადაც იმყოფებოდა თამარ ხაჭაპურიძის ოჯახი. არასრულწლოვანი შვილების თვალწინ დააპატიმრეს მშობლები, თამარ ხაჭაპურიძე და კახაბერ ხაჩიძე. ბავშვები დარჩნენ მარტო პოლიციელების გარემოცვაში. მათ წაართვეს დედაც და მამა. თამარ ხაჭაპურიძე სამედიცინო ცენტრის დირექტორი და ასოციაცია მომავლის იმედის თავმჯდომარეა. მისი ინტერვიუები, ხელისუფლების მიმართ კრიტიკული შეფასებები, ინტერნეტში ატვირთული დოკუმენტური მასალები, სატელევიზიო სოციალური რგოლები არაერთ მაღალჩინოსანს აღიზიანებდა წლების განმავლობაში. მასზე განაწყენებული იყო გიორგი მიქაუტაძეც, რომელიც თამარ ხაჭაპურიძემ ერთი წლით ადრე ფეისბუქზე გააკრიტიკა, რადგან 2015 წელს მოსამართლე მიქაუტაძემ გაამართლა პატრულ ინსპექტორები, რომლებმაც დაუმორჩილებლობის მოტივით ღამის პირველ საათზე ყინვაში ავტომანქანა ჩამოართვეს თამარ ხაჭაპურიძეს, როდესაც 5 წლის სიცხიანი შვილი საავადმყოფოში გადაჰყავდა. 2016 წლის აგვისტოში თამარ ხაჭაპურიძის ბოლო პოსტი ფეისბუქზე წარმოადგენდა მართველი პარტიის დამფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის კრიტიკას მსუბუქი სარგაზმით. პოსტს ახლდა ასობით ადამიანის კომენტარი, რომლებიც ლანძღავდნენ ხელისუფლებას და ივანიშვილს. პარლამენტის არჩევნებამდე დარჩენილი იყო თვენახევარი. თამარი აგრძელებდა პოსტის გავრცელებას. მეუღლემ თამარი გააფრთხილა, რომ ამ პოსტის გამო მას დააპატიმრებდნენ. რამოდენიმე დღეში დააპატიმრეს ორივე. თამარ ხაჭაპურიძის დაპატიმრების ოქმში წინასწარი პატიმრობის აუცილებლობა განმარტებულია შემდეგით. თამარ ხაჭაპურიძე არის არასამთავრობო ორგანიზაციის თავმჯდომარე,
რომელსაც გავლენა აქვს საზოგადოების ფართო მასებზე. აღნიშნული ცხადყოფდა, რომ თამარ ხაჭაპურიძის დაპატიმრების მიზანი იყო მისი გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. დაპატიმრების ოქმში აგრეთვე წერია, რომ ბავშვი არის მოწმე და დედას აპატიმრებენ, რათა შვილზე გავლენა არ მოახდინოს. ამ მოწმის გამოკითხვა დედის დაპატიმრების შემდეგ აღარავის გახსენებია. უფრო მეტიც, მოგვიანებით პროკურატურამ სასამართლოს მოსთხოვა დასაკითხ პირთა სიიდან ბავშვის და მშობლების ამოღება, რაოდენ უცნაურიც არ უნდა იყოს. ქალაქ ბათუმის იზოლატორში თამარ ხაჭაპურიძემ გამოაცხადა მშრალი შიმშილობა. სტრესისა და გაუწყლოებისგან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იმდენად დამძიმდა, რომ იზოლატორის ექიმმა გამოიძახა სასწრაფო სამედიცინო დახმარება. თამარის მეუღლე კახაბერ ხაჩიძე მახლობელ საკანში იყო. მან ჩათვალა, რომ მისი ცოლი გულის შეტევით გარდაიცვალა. აღელვებულმა კედელს მიარტყა თავი და მიიღო დაზიანება. კახაბერ ხაჩიძე ორი ომის ვეტერანია. ის იცავდა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. დღეს საქართველოში მის ოჯახს დევნიან. კახაბერ ხაჩიძე გაათავისუფლეს გირაოს სანაცვლოდ. თამარ ხაჭაპურიძე დატოვეს წინასწარ პატიმრობაში. ქალაქ ქუთაისის ნომერ მეორე სასჯელახსრულების დაწესებულება. შვილებთან დარეკვა ლიმიტირებული იყო. 10 დღეზე ერთი ზარი. საკანში 40 გრადუს ცელსიუსზე მაღალი ტემპერატურა იყო. ჰაერის ნაკადი მხოლოდ მაშინ მოძრაობდა, თუ კარზე დამაგრებული სარკმელი, ეგრეთ წოდებული კარმუშკა იყო ღია. მის გაღებაზე ციხის ადმინისტრაციამ უარი განაცხადა. თამარის ჯანმრთელობის მდგომარეობა დამძიმდა. უსამართლობას დასასრული არ უჩანდა. საკანში იდგა პატარა ტელევიზორი, რომლიდანაც ხშირად ისმოდა მართველი პარტიის წინასაარჩევნო სიმღერა. ჩემი საქართველო აქ არის. ასევე გადიოდა ფილმ ჰეროკრატიას სერიების პრემიერა, რომლებიც არსებულმა ხელისუფლებამ მიუძღვნა წინა ხელისუფლების დროს არსებულ უკანონო დაპატიმრებებს, წამებისა და არაადამიანური მოპყრობის ფაქტებს. თამარის საკანში ამ ფილმს არ უყურებდნენ, რადგან ის, რაც იყო ფილმში, რეალურ დროში ხდებოდა თამარის ცხოვრებაში. პატიმრობის მესამე კვირას თამარმა ციხის ადმინისტრაციას საწერი ფურცლები და საერთაშორისო ორგანიზაციების მისამართები მოსთხოვა, რის შემდეგაც იგი რამოდენიმე დღეში გაათავისუფლეს წინასწარი პატიმრობიდან. მას ჩამოართვეს პირობა, რომ მომხდარზე არისაუბრებდა ჟურნალისტებთან, არაფერს დაწერდა ფეისბუქზე. თამარ ხაჭაპურიძე 25 დღე, ხოლო მისი მეუღლე 5 დღე იმყოფებოდნენ წინასწარ პატიმრობაში. მათ 45,000 ლარი ჩაადებინეს გირაოს სანაცვლოდ. მათი საქმის განხილვა აჭარაში, ხელვაჩაურის რაიონულ სასამართლოში გრძელდება. მომხდარიდან რამოდენიმე თვეში საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე გიორგი მიქაუტაძე დააწინაურეს ჯერ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრად, ხოლო 2017 წლის 25 ივნის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივნად. ამრიგად, საქართველოს სასამართლო სისტემის ხელმძღვანელი გახდა 34 წლის გიორგი მიქაუტაძე, რომელზედაც საქართველოს პროკურატურას და ხელისუფლებას გააჩნია კომპრომატი, არასრულწლოვანი სცემის ფაქტი. თუმცა, როგორც ცნობილია, მიქაუტაძე მასზე კომპრომატების გარეშეც კარგად ერგებოდა ყველა დროის ხელისუფლებას. პროკურატურა მალავს გიორგი მიქაუტაძის მიერ ჩადენილი ქმედებების მტკიცებულებებს. პროკურორმა დავით ხარძეიშვილმა უარი განუცხადა მშობლებს მათი შვილისთვის ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნის გადაცემაზე. უარის წერილში მან მიუთითა სიცრუე, თითქოს 26 აგვისტოს ჩატარებული ექსპერტიზა არ ეკუთვნოდა ამავე 26 აგვისტოს აღძრულ სისხლის სამართლის საქმეს. თუმცა საქმის ნომერი გარკვევით წერია ექსპერტიზის დანიშნის შესახებ დადგენილებაში. შვილის ექსპერტიზის დასკვნა თამარ ხაჭაპურიძესთან მოგვიანებით მაინც მოხდა, როდესაც ერთ-ერთმა გამომძიებელმა მას არაოფიციალურად გადასცა საქმის ელექტრონული ვერსია. დასკვნაში აღწერილია, რომ ბავშვს აღენიშნებოდა ქვედა ტუჩის დაზიანება მიყენებული ბლაგვის აგნით, ანუ მუშტით. მითითებულია, რომ დაზიანება მიაყენა გიორგი მიქაუტაძემ. გიორგი მიქაუტაძესა და არასრულწლოვან შორის დაპირისპირება მოხდა ჯერ ზღვაში, შემდეგ ნაპირზე. ნაპირზე მომხდარი კონფლიქტის ამსახველი კადრები საქმის მასალებში არ დევს, რადგან ვიდეო გადაღებას გიორგი მიქაუტაძის მეუღლე აწარმოებდა და მან წარმოადგინა მხოლოდ ის კადრები, რაც მათთვის სასარგებლოდ მიიჩნია. როგორც ჩანს, მაია კვირიკაშვილს არ უცდია ენახა შენელებული კადრი, თორემ აუცილებლად შეამჩნევდა, როგორ ურტყამს სახეში მუშტს გიორგი მიქაუტაძე არასრულწლოვანს. პროკურატურა არ დაინტერესებულა ვიდეო ჩანაწერის სრული ვერსიის მოპოვებით. არ მომხდარა იმ მობილურის ამოღება, რომლითაც მიქაუტაძის ცოლი გადაღებას აწარმოებდა, მაგრამ მათ მიერვე წარმოდგენილი კადრებიდანაც კარგად ჩანს, როგორ ურტყავს მუშტს, იგინება და იფურთხება მიქაუტაძე, რომელსაც ამ მომენტშიც მოსამართლე უწოდა პროკურატურამ.
შემდეგ თამარ ხაჭაპურიძეს შვილმა ანახა დასისხლიანებული კბილები და გახეთქილი ტუჩი, რასაც მოხვა დედის სიტყვიერი ემოცია. ხალიკი არა, დანი თავ ჩეხავ თუ მომეცემა საშუალება. ორმაგალი დაცხაურებ აი ამ. ზაპროსტო. თქვენი ნება. ჩაიჩი შლობა. თამარ ხაჭაპურიძე, მე ვარ დედა და ჩემს ცხოვრებაში პირველად მოხდა, რომ ვიღაცამ ჩემი შვილი ფიზიკურად დააზიანა. ბავშვმა მითხრა, მგონი კბილები მერყევაო, პირის ღრუსისხლიანი ჰქონდა. მე წარმოვიდგინე, რომ შეიძლება კბილები დაკარგოდა. ეს იყო დედობრივი ემოცია, რომლითაც ხელისუფლებამ ბოროტად ისარგებლა. მათ არ გააჩნიათ არც ერთი კადრი, სადაც ჩემი მეუღლე იმუქრება. პირიქით, ის მშვიდია და ცდილობს განარიდოს ცოლ-შვილი კონფლიქტს. მაგრამ მისი დადანაშაულება დაჭირდათ იმისათვის, რომ ჯგუფურად ჩადენილ დანაშაულში დაედოთ ჩემთვის ბრალი. საქართველოს კანონით მოსამართლის მიმართ მუქარა, ჩადენილი ერთი პირის მიერ ისჯება ჯარიმით, ხოლო ჩადენილი რამოდენიმე პირის მიერ ისჯება 7 წლამდე პატიმრობით. იმ წუთებში მიქაუტაძე იყო არა მოსამართლე, არამედ მოქალაქე, რომელმაც გვაგინა და დააზიანა ბავშვი. 2016 წლის 26 აგვისტოს საქართველოს პროკურატურამ სიცოცხლის ხელყოფის ჯგუფური მუქარა დაარქვა კადრს, რომელშიც დაზიანებული ბავშვის აღელვებული დედა საუბრობს ისე, რომ შეზლონგიდანაც არ დგება. მამა კი დგას სრულიად მშვიდად და ბავშვს ეუბნება: ჩაიცი შლოპანცები. სწორედ ამ ეპიზოდის გამო კახაბერ ხაჩიძეს და თამარ ხაჭაპურიძეს 7-დან 10 წლამდე პატიმრობით ემუქრება საქართველოს პროკურატურა. მათ წაყენებული აქვთ ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის 365 მუხლის მეხუთე ნაწილით, რაც მოსამართლის სიცოცხლის და ჯანმრთელობის ხელყოფის მუქარას გულისხმობს ჩადენილს საქმის განხილვასთან დაკავშირებით და ჩადენილს ჯგუფურად. პროკურატურა ცდილობს დაამტკიცოს, რომ დედის სიტყვები არ იყო დაკავშირებული დაზიანებულ შვილთან. ცდილობს ბავშვის დაზიანების ფაქტი მიჩქმალოს და აქცენტები სხვა მიმართულებით გადაიტანოს. მაგრამ აუდიო-ვიდეო მასალაში დედის სიტყვების ფონზე ისმის თავად ბავშვის სიტყვებიც: ორმაგა დაგინაზღაურებ აი ამას, რაც უდაოდ მიუთითებს იმაზე, რომ იმ მომენტში თემას წარმოადგენს ბავშვის დაზიანებული ტუჩი და კბილები და არა მიქაუტაძის მიერ განხილული საქმე თუ სამოსამართლეო საქმიანობა. კანონის თანახმად მუქარა უნდა იყოს რეალური. კადრები ასევე ცხადყოფს, რომ არავინ არავის არ მისდევს, არავის არ უჭირავს იარაღი, ხოლო მიქაუტაძის მეუღლე გვერდით შეზლონგზე ზის და მშვიდად აწარმოებს ვიდეო გადაღებას. პროკურატურის ლოგიკით ხაჭაპურიძის სიტყვებმა მეტი ზიანი დააყენა, ვიდრე მიქაუტაძის მუშტმა, რადგან ბავშვის ნაცვლად მიქაუტაძე ცნეს დაზარალებულად, ხოლო დაზიანებულ ბავშვს მშობლები დაუპატიმრეს. ინციდენტიდან 4 დღეში, 2016 წლის 31 აგვისტოს, იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ ლევან მორუსიძის ხელმძღვანელობით გააკეთა საჯარო განცხადება, რომ თავს დაესხნენ მოსამართლეს. განცხადებაში არაფერი იყო ნათქვამი ბავშვის დაზიანებაზე და ჩატარებულ ექსპერტიზაზე. საბჭომ მოუწოდა სამართალდამცავებს თავდასხმის ფაქტზე შესაბამისი რეაგირებისკენ, რაც პირდაპირი მითითება იყო თუ რა მიმართულებით უნდა წაეყვანათ გამოძიება და არ ღვევდა უდანაშაულობის პრეზუმფციას. დღეს გიორგი მიქაუტაძე უკვე ამ საბჭოს მდივანია. იგი გახდა ყველა მოსამართლის ზემდგომი, მათ შორის მოსამართლე ხვიჩა კიკილაშვილის ზემდგომი, რომელმაც თამარ ხაჭაპურიძეს და კახაბერ ხაჩიძეს განაჩენი უნდა გამოუტანოს. თამარ ხაჭაპურიძის წინასწარ პატიმრობაში დატოვების შესახებ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აჭარის ფილიალის ხელმძღვანელმა გიორგი ხიმშიაშვილმა გაზეთ ბათუმელებთან თავის ინტერვიუში განაცხადა, რომ ხელვაჩაურის სასამართლოს თავმჯდომარე ხვიჩა კიკილაშვილმა კოლეგის მიმართ გამოიჩინა პატივისცემა კანონის ნაცვლად, რაც მნიშვნელოვანი პრობლემაა, რადგან მოსამართლე კანონით უნდა ხელმძღვანელობდეს. წინასწარი პატიმრობიდან გათავისუფლების შემდგომ პერიოდში, 2016 წლის 10 ოქტომბერს, თამარ ხაჭაპურიძემ დარეკა ქალაქ ბათუმის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრში და მოითხოვა 26 აგვისტოს სამედიცინო ბარათი, რომელშიც აღწერილი იყო დაზიანებები, რომლებიც მიაყენა ბავშვს გიორგი მიქაუტაძემ. როგორც ჩანს, თამარ ხაჭაპურიძის ტელეფონი ისმინებოდა, რადგან იმავე დღეს პოლიციაში დაიბარეს ბარათის შემდგენი ექიმი ნინო გურგენიძე და ჩამოართვეს ჩვენება. პოლიციაში დაწერილ ჩვენებაში ექიმი გურგენიძე წერს, რომ დაზიანებები არ უნახავს,
ხოლო სამედიცინო ბარათში მას აღწერილი აქვს ბავშვის დაზიანება. ცხადია ჩნდება საფუძვლიანი ეჭვი, რომ პროკურატურა ახორციელებს მოწმეებზე ზეწოლას. 2016 წლის 11 ოქტომბერს მხარეებმა სასამართლოს წარუდგინეს მტკიცებულებათა ნუსხა. პროკურატურამ სასამართლოში წარსადგენ მტკიცებულებათა ნუსხაში არჩევა ბავშვისთვის ჩატარებული ექსპერტიზის დასკვნა. არც თამარ ხაჭაპურიძეს გადასცა ის და ექსპერტი ღოღონი უჩანეიშვილიც ამოაღებინა სასამართლოს დასაკითხ პირთა სიიდან. მაგრამ თამარ ხაჭაპურიძე მტკიცებულებათა ნუსხაში ჩადო ბათუმის სასწრაფო დახმარების ცენტრიდან მოპოვებული სამედიცინო ბარათი, რის გამოც პროკურატურა იძულებული გახდა არასრულწლოვანი სცემის ფაქტზეც აღეძრა სისხლის სამართლის საქმე. რის შემდეგ პროკურატურის მხრიდან არაერთ მუქარას და უკანონო მოთხოვნას ჰქონდა ადგილი თამარ ხაჭაპურიძის მიმართ. აღნიშნული შესახებ წერილობით ეცნობა მთავარ პროკურორს ირაკლი შოთაძეს. მაგრამ ამაოდ. 2016 წლის 30 ნოემბერს ხელვაჩაურის რაიონული სასამართლოს კიბეებზე, ანუ აკრძალულ ტერიტორიაზე, ხელისუფლების მომხრეებმა ხმაურიანი აქცია მოუწყეს თამარ ხაჭაპურიძეს. მისი ფოტოებით, ლოზუნგებით და სასტვენებით. ერთ-ერთ ტრანსპარანტზე ეწერა: განიდევნოს სახელმწიფო ინსტიტუტების მტერი თამარ ხაჭაპურიძე. დევნა, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს თამარ ხაჭაპურიძის და კახაბერ ხაჩიძის მიმართ, მძიმე დაისახა მათი არასრულწლოვანი შვილების ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. 6 წლის ანის სამედიცინო ცნობაში წერია: საზაფხულო არდადეგებზე მყოფმა ბავშვმა გადაიტანა მძიმე ფსიქოლოგიური სტრესი. მძინარე ბავშვი მშობლების აყვანის მოწმე გახდა. დედის ხსენებისას თვალზე ცრემლი ადგება. სახეზეა გუნება განწყობილების დაქვეითება. ვლინდება შფოთვა და წუხილი მომავლის მიმართ. საქართველოს ხელისუფლება ალბათ ვერასოდეს ვერ გასცემს პასუხს კითხვაზე: რა გადაუდებელ აუცილებლობას წარმოადგენდა ღამის 2 საათზე ოჯახში ათობით პოლიციელის შეჭრა და ბავშვების თვალწინ მშობლების დაპატიმრება? ამ მიმდინარეობს სასამართლო პროცესები. პარალელურად მიმდინარეობს თამარ ხაჭაპურიძესა და კახაბერ ხაჩიძეზე ზეწოლა მათი შვილის დაკითხვის თემასთან დაკავშირებით. პროკურატურა სურს დახუროს მეორე საქმე, რომელიც აღზრულია არასრულწლოვანი სცემის ფაქტზე. თამარ ხაჭაპურიძეს არაერთხელ აცნობეს, რომ თუ არ უნდა ციხეში დაბრუნება და 7 წლით ჩაჯდომა, ჯერ უნდა დაახურინოს ბავშვის სცემის ფაქტზე აღზრული საქმე. შემდეგ უნდა აღიაროს მოსამართლის მიმართ მუქარა და ამის შემდეგ შეთავაზებენ საპროცესო შეთანხმებას. თამარ ხაჭაპურიძეს წაუყენეს აგრეთვე სახალხოდ ბოდიშის მოხდის პირობა, რაც იყო უკანონო, და თამარ ხაჭაპურიძის ღირსების შელახვას, სამუდამო გაჩუმებას და მიქაუტაძის პოზიციების გამაგრებას ისახავდა მიზნად. დაბატიმრებამდე რამოდენიმე თვით ადრე სწორედ ხელისუფლების მხრიდან ერის შელახულ ღირსებაზე საუბრობდა თამარ ხაჭაპურიძე ტელეკომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში. დღევანდელმა ხელისუფლებამ და პროკურატურამ ქართველ ადამიანს გაუკეთა ის, რომ შეეხო მის ყველაზე მტკივნეულ წერტილზე, თავმოყარეობაზე არ აღადგინა სამართლიანობა. უსამართლობის გრძნობის ქვეობაში ცხოვრობს დღეს ყველა ქართველი, პრაქტიკული ქართველების უმრავლესობა, გარდა იმ დამნაშავე პირების. და ეს ხდება დღევანდელი პროკურორ, თავარი პროკურორის ირაკლი შოთაძის, მთლიანად პროკურატურის და დღევანდელი ხელისუფლების წყალობით, რომ ქართველი კაცის სიამაყე დღეს დაბრუნებული არ არის. ასევე დაბატიმრებამდე რამოდენიმე თვით ადრე გაზეთ ქრონიკა პლუს თამარ ხაჭაპურიძემ მისცა ინტერვიუ მთავარ პროკურორზე, სადაც წარმოთქვა ფრაზა, რომელიც იქცა სტატიის სათაურად: „გრცხვენოდეს ირაკლი შოთაძე, შენი ბრძოლა არის ბრძოლა წესების გარეშე.“ 2014-2015 წლებში საქართველოს ყველა მთავარი ტელევიზიით გადიოდა თამარ ხაჭაპურიძის მიერ გადაღებული უფასო სოციალური რეკლამა, რომელიც მთავრდებოდა სიტყვებით: „კანონი კვლავ არ არის ყველასთვის ერთი.“ 2015 წელს თამარ ხაჭაპურიძემ ინტერნეტში ატვირთა ვიდეო სიუჟეტები, რომლითაც ამხილა საერთაშორისო დანაშაული. კერძოდ, რეპროდუქციული ტექნოლოგიების უკანონო გამოყენებით ადამიანის ჩასახვის, რეგისტრაციის და უცხო პირებზე გადაცემის სქემა და ფაქტები. ხელისუფლების არაადეკვატური დამოკიდებულება აღნიშნულის მიმართ. 2015 წელს თამარ ხაჭაპურიძეს დაენიშნა სახელმწიფო დაცვა, რომელიც 2016 წელს მას მოუხსნეს და წერილობით აცნობეს, რომ დაცვის მოხსნის მიზეზს ვერ განუმარტავდნენ, რადგან ეს წარმოადგენდა სახელმწიფო საიდუმლოებას. 2016 წლის თებერვალში პარლამენტის საკომიტეტო მოსმენაზე თამარ ხაჭაპურიძემ გააკრიტიკა იუსტიციის სამინისტრო და მის მიერ წარმოდგენილი კანონპროექტი.
დაასაბუთა, რომ იგი მოახდენდა რეპროდუქციული ტექნოლოგიებით დაბადებულ ბავშვთა სტიგმატიზაციას. 2016 წლის აპრილში ტელეკომპანია რუსთავი 2 უშვებდა თამარ ხაჭაპურიძის მიერ შექმნილ უფასო სოციალურ რეკლამას, რომელიც ეძღვნებოდა კვლავ ბავშვთა უფლებების დაცვის თემას. ბოლო კადრში ჩანდნენ მთავარი პროკურორი, მართველი პარტიის დეპუტატები და გაჟღერებული იყო ფრაზა: მათი უმოქმედობა საფრთხეში აგდებს ბავშვებს. დღეს უკვე თამარ ხაჭაპურიძის შვილები საჭიროებენ დაცვას და მშობლების შენარჩუნებას. მომხდარის შემდეგ პატარა ანი ხშირად ხატავს გულებს და უძღვნის დედას. მის ერთ-ერთ ნახატზე გულის გარშემო ცრემლებია და აწერია: დედა, მიყვარხარ, ძალიან ვიტირე, აგე ჩემი ცრემლები. თამარ ხაჭაპურიძე, ეს არის რეპრესია, ეს არის ძალის დემონსტრირება და შურის ძიება ხელისუფლების მხრიდან. ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში გიორგი მიქაუტაძე ვალდებული იქნებოდა ორივე სისხლის სამართლის საქმის დასრულებამდე თანამდებობიდან გადამდგარიყო. მაგრამ საქართველოში იგი ორჯერ დააწინაურეს ამ ხნის განმავლობაში. რა თქმა უნდა, არ მაქვს სამართლიანი მართლმსაჯულების იმედი იმ სასამართლო სისტემისგან, რომლის სათავეშიც გიორგი მიქაუტაძეა. დღეს მოსამართლეებზე საჩივრებს იხილავს ის იუსტიციის საბჭო, რომლის ხელმძღვანელიც გიორგი მიქაუტაძეა. მოსამართლე ხვიჩა კიკილაშვილი ცხადია მხარს დაუჭერს დაზარალებულად ცნობილი მოსამართლე გიორგი მიქაუტაძის პოზიციას: ყოველივე არის ტერორი უსამართლო მართლმსაჯულებით, რასაც საქართველოს ხელისუფლება ხშირად იღენებს და რაც საქართველოს ხელისუფლებამ ძალაუფლების შენარჩუნების ბერკეტად აქცია. ჩემამდე მართლა არ დადის, კიდე რა უნდა გაეკეთებია ამ ერთ ქალბატონს მის მეუღლესთან ერთად? პროკურატურისთვის, რომ პროკურატურას თავისი კონსტიტუციით მინიჭებული უფლება მოვალეობა გამოეყენებია და კრიმინალისთვის ბრალი წარედგინა. ფაქტი ერთია, თუ რამე სასიკეთოს გააკეთებ ქვეყნისთვის სასარგებლოს, შენ აუცილებლად დაგესხმება თავს ის სახელმწიფო, რომელსაც ეგრეთ წოდებული კოცები მართავენ. თავზე დაგესხმება მთელი მისი სიმახინჯით, მისი უშიშროებით, მისი შინაგან საქმეთა სამინისტროთი, მისი ეგრეთ წოდებული სასამართლოთი, რომელი სასამართლო სად ნახავს სამართალს. თვითონ ერთ ოთახში გაგასამართლებენ. განა სამი კაცი ტროიკის მეთოდით, როგორც საბჭოეთში იყო, არა, განაჩენს ერთი კაცი გამოგიტანს. და მნიშვნელობა არა აქვს, შენ ვინახარ და რადონი სიმართლე გაგაჩნია. უპირატესი, მთავარი მხოლოდ ერთი რაღაცაა: შედიხარ თუ არ შედიხარ მათ პოლიტიკურ დღისწესრიგში, ლაპარაკობ თუ არა მათი პოლიტიკისთვის რამე სასარგებლოა. პოლიტიკა ერთია: ბიძინა ივანიშვილის ფულის შოვნა და მისი ხროვის სიმაზღრე. სხვა ინტერესი ამ ადამიანებს არ გააჩნიათ. ბევრს უნდა რომ ახლა ვიღაცა ვიყო და ჩემ საზოგადოებაში არც სიტყვის თქმის უფლება მქონდეს, არც რაიმე წონას წარმოვადგენდე, მაგრამ ლიდან აღიარებული პოლიტიკური დევნილი ვარ საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის კოლაბორაციონისტულ მიდგომებს ჩემი ქვეყნის დასაღუპად არ შევეგუე და ეს აღმოჩნდა ჩემი ცოდვა, რომელიც მე არ მაპატიეს. არ მაპატიეს რამოდენიმე მცირეწლოვანი ბავშვის წამების ფაქტის შესახებ საჯაროდ საუბარი და თქვენ წარმოგიდგენიათ, რას უზანდნენ იმ ხალხს, ვინც მათ ბიზნეს ხელი შეუშალა, ვინც ამდენი ქართველი ბავშვის უცხოეთში არატრადიციულ სექსუალურ ორიენტაციით შეპყრობილ ადამიანებზე მიყიდვის საქმეს ფარდაახადა. ვინ აპატიებდა მათ ამას? ვინც საეხლა ეს ვიდეო ბლოგი ნახეთ და იტყვით, რომ აუ შენ ნაცო, შესისხლის მსმელო, აი ასეთ ხალხს დაგიტოვებთ ჩემ ბოლო სიტყვას, ჯერ ნაცების დედა მოვთყან, მერე კოცების და ბოლოს თქვენი, რადგან თქვენთვის, პირადად თქვენთვის, რაიმე ზეპარტიული, ქართული და საერთო ინტერესის ჩვენს ქვეყანაში არ არსებობს. საქართველოს კანონმდებლობით დაუშვებელია მარტოხელა მამაკაცების მომსახურეობა დონაციის და სუროგაციის მეთოდებით. ყალბი დოკუმენტებით ჩვილი ბავშვების საქართველოდან გაყვანის კონკრეტულ ფაქტებზე სისხლის სამართლის საქმე აღძრულია 354 პრიმა მოხლით. მაგრამ უკვე წლებია ხელისუფლება არ სჯის დამნაშავეებს. აღნიშნულის გამო გრძელდება გაუკუღმართებული სექსუალური ორიენტაციის მქონე უცხოელების ხელში ქართველი ბავშვების მოხვედრა, რაც ხორციელდება არა მარტო დაბადების მოწმობების საქართველოში გაყალბებით, არამედ ქართველი დონორების და სუროგატი დედების უცხოეთში გაყვანითაც.